საბჭოს ისტორიული გადაწყვეტილების შეფასებები რა განცხადებები კეთდება თბილისში. Ხელისუფლების გადადგომა და ვადამდელი არჩევნების ჩატარება ოპოზიციის ნაწილის მოთხოვნებით ცნობილია. მართველი გუნდის ოპონენტები აქციებისთვის ემზადებიან. Ეთერში ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში თქვენთვის ნინო თოლორდავა და ნატა მახვილაძე მუშაობენ საღამო მშვიდობის. Ევროპული დავალების შესრულება თუ მოლოტოვის კოქტეილების დამზადების რეცეპტები ვინ რისთვის ემზადება 24 ივნისის შემდეგ ამ თემებზე გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. Ამ წუთებში ირაკლი კობახიძის ბრიფინგი იწყება პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს. Მოგესალმებით. Მინდა პარტიის ქართული ოცნების სახელით გამოეხმაურო ევროპული საბჭოს გუშინდელ გადაწყვეტილებას, რომლითაც ევროკავშირმა საქართველოს ევროპული პერსპექტივა ოფიციალურად აღიარა. Ასწირების შეთანხმების ხელმოწერის, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ხელმოწერისა და ვიზა ლიბერალიზაციის მიღების შემდეგ ამით გადაიდგა მეოთხე კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი ევროინტეგრაციის გზაზე. Როგორც მოგახსენებათ, ოთხივე შედეგს ქვეყანამ სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მიაღწია. Ასეთივე თანმიმდევრულობით ქართული ოცნება განაგრძობს მუშაობას, რათა სათანადო ვადებში მივიღოთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. Მადლობას გადავხდით ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს და ევროკომისიის ხელმძღვანელს ურსულა ფონ დერ ლაიენს ამ გადაწყვეტილებისთვის და მხარდამჭერი სიტყვებისთვის შენი ქვეყნის, ქართველი ხალხისა და საქართველოს ხელისუფლების მიმართ. Როგორც მოგეხსენება, ჩარლ მიშელმა გუშინდელ დღეს უწოდა ისტორიული მომენტი ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებში. მიშელმა აღნიშნა, რომ საქართველოს მომავალი ევროკავშირშია და მან ქართულ ხალხს საბჭოს გადაწყვეტილება მიულოცა. Ursula von der Leyen-მა ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებას ისტორიული უწოდა და ეს გადაწყვეტილება საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს პერსონალურადაც მიულოცა. Როგორც მან აღნიშნა, ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება გააძლიერებს როგორც საქართველოს, ისე ევროკავშირს. ყველას გვესმის, რომ გუშინდელი გადაწყვეტილება ევროპულმა საბჭომ მთლიანად პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით მიიღო. Როგორც ევროპული საბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის, საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა აღნიშნა, გადაწყვეტილების განსაზღვრელი უპირველეს ყოვლისა ომისა და ომთან დაკავშირებით შერებული უსაფრთხოების ფაქტორი გახდა. Კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ საქართველო ყველა პარამეტრით უსწრებს უკრაინასა და მოლდოვას, თუმცა როგორც ომის მდგომარეობაში ვყოფ უკრაინას, ისე სამხედრო კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე მოლდოვას, ეს საჭიროება და განსაკუთრებული სოლიდარობის გამოხატვა და მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა შესაბამისად იმოქმედა. Კიდევ ერთხელ ულოცავთ უკრაინასა და მოლდოვას ევროპული პერსპექტივის აღიარებასთან ერთად კანდიდატის სტატუსის წინსრებით მიღებას. Საქართველოს მიმართ ევროკავშირის ლიდერების მილოცებისა და მათი საზემო განწყობის ფონზე სულად არაბუნებრივია ოპოზიციის რეაქცია ევროპული საბჭოს გუშინდელ გადაწყვეტილებაზე. Ადამიანები, რომლებიც 2008 წელს წაგებულ ომს ეიმობდნენ, დღეს საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად აღიარებას გლობობენ. Ამას აქვს თავისი კანონზომიერება. რადიკალურ ოპოზიციას უხარია საქართველოს წარუმატებლობა და სწინს მისი წარმატება, რაც არა მხოლოდ მოვლენებზე მისი რეაქციებით, არამედ ყოველდღიური ქმედებებითაც არის გამოხატული. საზოგადოებაში ნეგატიური განწყობის შესაქმნელად რადიკალური ოპოზიცია აწარმოებს ფიქზე დაფუძნებულ კამპანიას იმის შესახებ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსის ამ ეტაპზე არ მიღების პირობებში საქართველომ ფინანსური და სხვა მატერიალური პრივილეგიები დაკარგა. აღნიშნული კამპანია მთლიანად სიცრუეს ეფუძნება. Კერძოდ, როგორც კანდიდატი, ისე პოტენციური კანდიდატი და ასოცირებული ქვეყნები ევროკავშირიდან მატერიალურ ფინანსურ დახმარებას იდენტური პრინციპითა და მოცულობით იღებენ. Მაგალითად, 2014-2020 წლებში ხუთი კანდიდატი ქვეყნის წლიურმა დაფინანსებამ ერთულ მოსახლეზე საშუალოდ 34 ევრო შეადგინა. ხოლო იმავე წლებში საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ ერთულ მოსახლეზე გაცემული დაფინანსება 39 ევრო იყო. Მომდევნო წლებისთვის საქართველოსთვის გათვალისწინებული დაფინანსებაც კანდიდატებისთვის განკუთვნილი დაფინანსების იდენტურია. მოუწოდებთ ყველას ნუშეკნიან ყალბ მოლოდინებს და სიცრუეზე დაფუძნებული კამპანიით საზოგადოებაში ნეგატიური ემოციური ფონის ხელოვნურად შექმნას ნუ ეცდებიან.
დასასრულს კიდევაც ხელ გადავხდით მადლობას ევროკავშირს ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად აღიარებისთვის. ქართული ოცნება უზრუნველყოფს საქართველოს შემდგომ წინსვლას ევროინტეგრაციის გზაზე. მადლობას უხდით საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პარლამენტს, საქართველოს მთავრობას, საჯარო მოსამსახურეებს იმ სამუშაოსთვის, რომელიც ევროპული პერსპექტივის მისაღებად იქნა გაწეული. რასთავარია მადლობას უხდით ქართულ ხალხს, რომლის პროგრესულობისა და პრაგმატოლობის დამსახურებაა ის, რომ საქართველო ერთი მხრივ ინარჩუნებს მშვიდობას და ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას და მეორე მხრივ დგამს ნაბიჯებს ჭეშმარიტად ევროპული სახელმწიფოს შენებლობისა და ევროკავშირის წევრობისაკენ. დიდი მადლობა. Პირველი საქართველოში არ არსებობენ პოლიტპატიმრები და არც ერთი პირის გათავისუფლებაზე დოკუმენტში საუბარი არ არის. შესაბამისად ეს არის ფეიკი, რაც ვთქვათ მე მხრიდან სამცხარად. ეს ერთი, რაც შეეხება თვითონ აქციას, აქცია ვის მხრიდან არის ორგანიზებული, ეს ჩვენ ვიცით, ეს არის ნაცმოძრაობა და მისი ახალგაზრდული რადიკალური ფრთა, სირცხვილია და მათ ექნებათ რა თქმა უნდა რადიკალური პოლიტიკური განცხადებები დაყენებული, წარმოთქმული ამ აქციაზე. ეს იქნება რა თქმა უნდა მათი მცდელობა. ისინი არ ასრულებენ პირველივე პუნქტს იმ დოკუმენტში, რომელიც შემოშავა ევროპულმა კომისიამ. როგორც მოგეხსენებათ, მთავარი მოთხოვნა იყო დეპოლარიზაცია და ამ დროს ეს ადამიანები ნაცმოძრაობა თავის სატელიტებით, ახალგაზრდული ფრთით, ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ პირიქით პოლარიზაცია გააღვივონ. ეს არის ევროკავშირის მოთხოვნის, პირველივე მოთხოვნის უხეში დარღვევა. რა თქმა უნდა, ეს არის მათი პასუხისმგებლობა. ჩვენ და ოპოზიცია უნდა გავგეთ ერთად და ყველა ეს პუნქტი შევასრულოთ. თუმცა მეორეს მხრივ თქვენი განცხადებები და ოპოზიციის განცხადებები კვლავ ვერ მოდის სამხედროში, კვლავ სხვადასხვა აზრზე ხართ. როგორ წარმოგიდგენიათ ოპოზიციისა და მართველი გუნდის ერთმანეთაზე დაგდომა, ასე ვთქვათ, და იმ ყველა 12 პუნქტის ერთად შესრულება, რაც ევროკავშირმა გამოუგზავნა ქვეყანას? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ოპოზიციამ უნდა შეცვალოს რიტორიკა და ხმარებიდან ამოიღოს ისეთი ტერმინები, როგორიც არის მაგალითად პრორუსული მთავრობა ან პუტინისტური რეჟიმი და შემდეგ. როგორც კი ამას გააკეთებენ, მაშინვე ისინი გადადგამენ, რა თქმა უნდა, ამით პირველ ნაბიჯს დეპოლარიზაციისკენ. ამის მზაობა თუ აქვთ, რა თქმა უნდა, ეს იქნება კარგი. თუმცა ჯერჯერობით ამის მზაობას ვერ ხედავთ. პირიქით ყველა მათი ნაბიჯი არის პოლარიზაციისკენ მიმართული. ნახოთ, ცალმხრივად პოლარიზაცია ვერ დასრულდება, დაავლოდებით, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ქმედებებს. დეპოლარიზაცია პირველ რიგში გულისხმობს დამოკიდებულებას პოლიტიკურ სუბიექტებს შორის და მათ ნაბიჯები დეპოლარიზაციისკენ უნდა გადადგან სწორედ რიტორიკის ცვლილებით პირველ რიგში და რა თქმა უნდა ხელისუფლება სჭირდება აღიარება მათი მხრიდან. ჩვენ ეს არაფერში არ გჭირდება, მაგრამ დეპოლარიზაციას ჭირდება ის, რომ ოპოზიციამ აღიაროს ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ლეგიტიმურობა. ხო, ასე დროს ისინი აკეთებენ რას? პირიქით საუბრობენ კიდევ ერთხელ გამიმეფ რას? პრორუსულ მთავრობაზე, ნუ სრული ფეიკი, რაღაც პუტინისტური რეჟიმი და ასე შემდეგ, დემოკრატიული უკუსლა. ეს არის, რა თქმა უნდა, სრული სიცრუე და ასეთი სიცრუით ისინი ბუნებრივი ხელს ვერ შეუწყობენ დეპოლარიზაციას. საქმიდან გამომდინარე, პირველ რიგში უნდა შეიცვალოს მათი დამოკიდებულება, ამის შემდეგ შეიძლება იყოს განხილული ნებისმიერი ნაბიჯი. ჯერ
ჯერ არ ვიცით, როდის განიხილავს ამას პარლამენტი, როგორც მოიხსენება, დღეს მორიგი სესია დაიხურა, არ ვიცით შედგება თუ არა რეგარეშე სესია, ნუ ვადებთან დაკავშირებით ვერ გეტყვით ვერაფერს. რა შეეხება თვითონ დოკუმენტს, რომელიც წარმოადგინა პრეზიდენტმა, იქ რეალურად არც ერთი სამართლებრივი შენიშვნა არ არის წარმოადგენილი. ანუ გრძელდება იგივე ისტორია სამწუხაროდ, ვერც პარლამენტში ოპოზიციამ ვერ წარმოადგინა ვერც ერთი შენიშვნა, უფრო მეტის მეორე მოსმენის დროს საერთოდ გამოსვლას კი არ ქონიათ, კითხვას კი არ დაუსვათ, მეორე მოსმენა არის თავი ეტაპი ხო კანონპროექტის განხილვის, არც ერთი გამოსვლას კი არ ქონიათ, სიტყვა არ უთქვამთ კანონპროექტთან დაკავშირებით, რაც იმასე მეტყველებს, რომ კანონპროექტი არის მთლიანად სუფთა, სამართლებრივი და ყველანაირი თვალსაზრისით, ასევე ვერც ერთმა უცხოელმა პარტნიორმა თუ NGO-მ ვერ წარმოადგინა ვერც ერთი სამართლებრივი შენიშვნა ამ კანონპროექტის მიმართ. იგივე გრძელდება პრეზიდენტის შემთხვევაშიც. ვეტო დაადოთ, თუმცა არ აქვს არც ერთი სამართლებრივი შენიშვნა, რაც ძალიან სამწუხაროა, ხო? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პარლამენტი მიიღებს გადაწყვეტილებას გამომდინარე იქიდან, რომ სამართლებრივი შენიშვნები წარმოადგენილი არ არის, ალბათ გადაწყვეტილებაც იქნება შესაბამისი. ბატონელები, ევროპელი ლიდერებისგან ჩვენ მოვისმინეთ, რომ ეს გადაწყვეტილება იყო ისტორიული. თუმცა ოპოზიცია ესე არ ფიქრობს და ისინი ანუსებენ ვადამდელ არჩევნებზე საუბრობენ უბრალოდ და ერთგვარად გაისმამოწოდებენ ხელისუფლების შეფასებასთან დაკავშირებით. როგორი იქნება მათი მე კიდევ ერთხელ იგივეს გავიმეორებ, ისინი ზეიმობდნენ წაგებულობს და ახლა გლოობენ საქართველოს წარმატებას ევროინტეგრაციის გზაზე. თქვენ გახსოვთ წაგებული ომის შემდეგაც კი არ გადადგა მაშინ ხელისუფლება და ახლა ვიღაცის გადადგომაზე საუბარი არის აბსოლუტურად არაადეკვატური და არავითარი საფუძველი ბუნებრივი ამას არ აქვს. ასევე დეპოლარიზებაზე თქვენ საუბრეთ, თუმცა დღეს ერთნაირად ვიკითხავთ ლევან იოსელიანის ინიციატივა, რომ პირველი გადაგმული ნაბიჯი იყოს საკონსტიტუციო რეფორმის დასრულება. შეხედავთ თქვენ, რომ ეს ეს ოპოზიცია და მარკოდიგი ამ საკითხში შეიძლება ამედაც დაეკვირდეს? პირიქით დგება, მე მგონი, საკითხი. ჯერ უნდა მოხდეს დეპოლარიზაცია და მას შემდეგ უნდა განვიხილოთ ისეთი კანონპროექტი, რომელიც პოლარიზაციის ხარისხთან პირდაპირ არის დაკავშირებული. ჯერ გადადგან ნაბიჯები ოპოზიციის მხრიდან დეპოლარიზაციისკენ და ამის შემდეგ შეიძლება განვიხილოთ შესაბამისი საკითხები. მე გადერთხელ ხაზს გავუსვავ იმას, რომ რა შეეხება თვითონ საარჩევნო ცვლილებას კონსტიტუციაში, არავითარი კავშირი მას არ აქვს ევროკავშირის კანდიდატობასთან. საერთოდ არავითარი კავშირი არ აქვს. კავშირი კანდიდატობასთან აქვს დეპოლარიზაციას. კეთილი ინებო, ჩვენ გადადგან ნაბიჯები დეპოლარიზაციისგან და ამის შემდეგ შეგვიძლია განვიხილოთ ნებისმიერი ინიციატივა. ну ძალიან მარტივად ეს იყო მოღალატეობრივი პოზიცია, როდესაც საქართველოს მოქალაქე, რომელიც არის სოროსის ფონდში ევროპული პროგრამების, ევროკავშირის პროგრამების ხელმძღვანელი, როდესაც პირდაპირ მოუწოდებს ევროკავშირს, რომ არ მოგვანიჭონ კანდიდატის სტატუსი გადაწყვეტილების მიღების წინ, ეს არის ჩვეულებრივი მოღალატეობა და მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი აქციის ორგანიზატორი არის ნაცმოძრაობის ახალგაზრდული ფრთა სირცხვილია და სირცხვილას ერთ-ერთი მთავარი დონორი არის სწორედ ვანო ჩხიკვაძის ორგანიზაცია სოროსის ფონდი. ძალიან მარტივად იკრება ლოგიკური ჯაჭვი. ერთი მხრივ თითქოს ისინი სინანული საუბრობენ იმაზე, რომ კანდიდატის სტატუსი არ მოგვენიჭა, ამ დროს თვითონ აწარმოებდნენ პროპაგანდას, აგიტაციას იმისათვის, რომ ევროკავშირს ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. დღესავით ნათელია ყველაფერი, მათ ქონდათ ეს გათვლა, რომ ორი ქვეყანა მიიღებდა სტატუსს, საქართველო არა, ამაზე აქტიურად მუშაობდნენ და ეხლა იმედი აქვთ, რომ რაღაცა არეულობა შექმნიან ამის საფუძველზე. თუმცა თქვენ გახსოვთ, უბრალოდ ნახეთ გუშინ ის განწყობა, რომელიც ჰქონდათ ევროკავშირის ლიდერებს, შარლ მიშელს, ურსულა ფონ დერ ლაიენს, ემანუელ მაკრონს და სხვებს, და ასეთ ფონზე რაღაცა არეულობის შექმნა მით უმეტეს რთული იქნება მათთვის. ისინი იმ განწყობის წინააღმდეგ ბუნებრივია ვერ წავლენ, რომელიც ჰქონდათ ევროკავშირის ლიდერებს მათივე გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. რასაც ზეიმობენ მიშელი, იმას გლოვობენ აქ სირცხვილესთან ნაცმოძრაობის წარმომადგენლები. ხო, აქ ყველა ხედავს, მთელი საზოგადოება ხედავს, რამხელა ლოგიკური აცდენაა ამ განწყობებს შორის. ეგერ გამართა, ეს იყო მისი მოწოდება. ის არა, ნახეთ. სხვა რამეზე აქვს საუბარი. ბანო ჩხიკვაძე აწარმოებდა აგიტაციას, ისე როგორც სალომე სამადაშვილი, ნაცმოძრაობა და სხვები, იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არ მიიღო კანდიდატის სტატუსი. მე ვსაუბრობ მოღალატეობაზე. მე ვსაუბრობ ღალატზე. როდესაც საქართველოს მოქალაქე მოუწოდებს ევროკავშირს, რომ საქართველოს არ მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი, ეს არის ჩვეულებრივი ღალატი, ხო? მარტივად არის საქმე.
Kome tahve bitiriz galatı ya. Xosla şepase be, ama suyerek ne be. Rodesat, kongretuli sakartolus mokala ki an bobsro sakartolus kandidat statüsü armi, arunda mi eniços. Esari çöle bir galatı. Rodesat misi rekomendasyi adam otzode be. Esari çöle bir galatı. Asevti galatı çayidine. Samada şunma nasmuz robis xatarum madgile be. Esari çöle bir galatı. Rats matvi zarahali ya bunu be. Rom Eurokavşirma agiara sakartvelos evropuli perspektiva. Beur ames gulisqob amashi chven davicheret ghirseuli pozitsia rogorc sakhmtsipom da rogorc khelisiplebam. Rats shekhoba titon kandidati statustan dakavshirebul privilegiebs. Es aris ratkomunda seriozuli politikuri privilegia. Ratkomunda. Amase ara politikuri. Ekha meore natsals shevekhebi, kho? Amiton chven qolaps gavaketebt imisatis rom kandidati statusits miwigot, magram nakhet ak raze iqo saobari. Xalbi kampaniya tsarmoebda imasan dakavshirebit, rom titkos kandidati status ukavshirdeba raime finansur materialuri privilegiebi. Gushinats vismedit etershi imas rom titkos 5 miliardi dagarga sakartvelo, maram da iqo saobari miliardzi. Qoyli. Ekha me agixsint ra aris es 14 miliardi. 14 მილიარდი ევრო არის განკუთვნილი 5 კანდიდატის ქვეყნისთვის. ეს არის თურქეთი, სერბეთი, მონტენეგრო, ალბანეთი და მაკედონია. მათთვის არის განკუთვნილი 14 მილიარდი ევრო თლიანობაში ჯამში. ახლა მე ციფრებს მოგიყვანთ სათითაოდ. ზუსტად ამის იდენტური დაფინანსება არის ჩვენთვისაც განკუთვნილი. ახლა წინა შვეიცარიაზე გეტყვით და ამის მიხედვით შეიქმნით შტაბეშილება შემდეგ შვეიცარიასთან დაკავშირებით. როცა კანდიდატი ქვეყნები იყვნენ იგივე სახელმწიფოები მაგალითად სერბეთმა მიიღო 7 წლის განმავლობაში მილიარდ ნახევარი ევროს დაფინანსება, ხო? ეს არის ერთულ მოსახლეზე წელიწადში 25 ევრო სერბეთის შემთხვევაში. მაკედონია მაგალითად მიიღო 7 წლის განმავლობაში 664 მილიონი ევრო, რაც ერთულ მოსახლეზე წელიწადში არის 46 ევრო. ალბანეთმა მაგალითად მიიღო 659 მილიონი ევრო, რაც ერთულ მოსახლეზე წელიწადში არის 32 ევრო. ხო, აი ნახეთ მაგალითად ამ სამი ქვეყნის შემთხვევაში 25, 46 და 32. იგივე პერიოდში არის კანდიდატი ქვეყნები. ზუსტად იგივე პერიოდში, როდესაც საქართველო იყო არც კანდიდატი, არც პოტენციური კანდიდატი, არამედ ასოცირებული ქვეყანა, საქართველომ ამ პერიოდში მიიღო 29 ევრო, ანუ საშუალოზე მეტი. Და ზუსტად იგივე პრინციპით ნაწილდება შემდეგი 7 წლიანი საბიუჯეტო პერიოდისთვის დაფინანსება. ანუ ეს 14 მილიონ ევროზე რო არის საუბარი, ანალოგიური ბიუჯეტი უკვე გათვალისწინებულია არაკანდიდატი ქვეყნებისთვის, მათ შორის, ანუ და თუნდაც პოტენციური კანდიდატი ქვეყნებისთვის. ანუ ეს 14 მილიარდი არის ჩვეულებრივი ტყუილი, ეს არის იმ 5 ქვეყნის დაფინანსება და ზუსტად იდენტური პრინციპით განსაზღვრული დაფინანსება ჩვენთვის უკვე არის გათვალისწინებული. ანუ კანდიდატი რომ გავხდარიყავით, მივიღებდით იგივე დაფინანსებას, რასაც მივიღებთ ასოცირებული ქვეყნის სტატუსის პირობებში. სრული ფეიკია ის, რასაც ამბობენ. რა თქმა უნდა, კი. Ну, амасе არ ვიცი, სიღრმეში არ გვინდა შევიდეთ, მაგრამ თავარი მიზეზი თქვით, ხო, ეს არის ომი, რაც მაკრონმა თქო, ჩვენ არ გვითხოვს. ეს თქვა მაკრონმა, უკრაინას არ ეკუთვნოდა კანდიდატის სტატუსი, ეს არის მისი სიტყვები, არც მოლდოვას, მაგრამ მიანიჭეს უკრაინას კანდიდატის სტატუსი იმის გამო, რომ უკრაინაში არის ომი, ეს არის მისი სიტყვები, ჩემი სიტყვები არ არის, და მოლდოვას მიანიჭა კანდიდატის სტატუსი იმის გამო, რომ არის ომის მოსაზღვრე ქვეყანა და შესაბამისად აქვს არეულობის და უსაფრთხოების განსაკუთრებული რისკები. ესეც თქვა მაკრონმა, ესეც მაკრონის სიტყვებია. გეოგრაფია, არა მარტო გეოპოლიტიკა, გეოგრაფია სხვა, ხო, ძირითად ორ ფაქტს გაუსვა ხაზე, ერთი ეს არის ომი და მეორე არის გეოგრაფია. ხა, ნუ გეოგრაფიას ჩვენ ვერ შევცვლიდით, ომის შეცვლა შეგვიძლია, მაგრამ ღმერთმა დაგვიფაროს იმისგან, რაც ხდება უკრაინაში. სრული ციტატა თქვით, როგორ თქვა?
Mantıkla, ama xolot geografiya. Xo, amito, xolot geografiya araris faktoriya. Xolot, arts xolot geografiya, arts xolot omi, arts xolot politika araris faktori. Şu an soruyorum ki, eserde ori faktoriya, ama eskada çıkıldı bakana bir oba, magram. Xolot es faktori bir argana bir oba. Soruyorum amito mu kaps? Evet, soruyorum amito kaps şu an imedi. Amşet koşu amur magana bir oba, magram. Soruyorum amito mu kaps şu an imedi ro. Ekstresi, turuza ikne barış kanı kırıldı, bakın ne olur, hesap etti ikne barış, gazet kudurlu bana da biti, kâm dinar ekiden, rom, geografi, araris, irtaderti, adam çıkıldı faktörü, rastkom, Michel Maz ustad koşu, agram esi o faktörü, Robert Macron magia tekstit koa, o mida geografi, gorum tavarı faktörü, ismi kalitas mi, o evro kavşirma, amşet koşu, gazet kudurlu bana, saris, misi sit kubi, Emmanuel Macron, yaris, aram kolot, saprakent, prezidenti, aram edis saris, evro kavşiris, tavuzdomare, Europoli Sabcos, tavuzdomare, kurnis, prezidenti, o, es misi sit kubi. Sakmiyani şok otra konda, sıkı bir çıkmıyor. Çünkü internette sakmiyani sağlıkları konda garip bir ortam yoksa. Sakmiyani sağlıkları konda, ama sana kalışır bir otuk katıyan zırış. Ben şahsi olarak katılıyorum İslam politikası medyasında karşıyım da zaten farklarım yetmedi. Mem goni am gotkhit chven problema ar gvekneba. Me asem goniya, tumsa ratkmona gunchina ganukhlot es qolaperi. Es erti meori kitkva ra sheba. Kho ra shekhaba chven ak sami teoriuli varianti vtkvit, kho? Erti aris varianti rotsa ragats kanonis sheleba daizero 300-e kartuli kanoni, sheleba davakopirot ukrainuli kanoni pirdaber, es es tavisulat sheizleba, to sheleba arts miwiqot aranairi kanoni, to amisajiroeba ar ikneba, magra to jerjerobit amase diskussia ar aris daqebuli, idartkhva gaimero. Kanun ile davagopirot magalitat Ukrainidan am shemtkhovashi konkretuli opozitsiastan pirdapir dakavshirebuli pirebi mokhtebian oligarkhistnebis khvesh magram kartuli otsnebis khares aravin mokhteba matchoris ar mokhteba arts chveni partiis qopili tavshomare partiis tampusnebeli izina imanishel es aris realoba akta gamdinare sheileba teoriulat am etapse vimshelot sam versiaze tomsa ra gadatsqdeleba ikneba miqebuli es kholo chvenze ar aris samogedebuli unda igos pro parto diskussia am temas Ki raçça kabı organizatör biz taşças. Kuyunisi tromelime sahil da guari organizatörüs tromelisuna taşçılı kadar ardaysa. Jaba erti sahil da guari mitxat. Kadar aga getham agalthat irobethat morgoshiya. Ara mitxat kuyun payli arma interes. Raga getham morgoshiya da mere. Ara moysa nakhet. Ara ertsamit. Ես խորամեսի մեջ ամաշի վերջեվալ գամ դիրեկտորը ես արի համարտադանցավի օրգանովիս պրերոգատիվա մագրամ իմ ստանդարտիտրո ծաուկո ճան գամոձեբաս ռա ստանդարտիս թքեն գինդատ խո անո սաուբարի մորգոշիասա մախարաձիս տաշասի ամ շատխոաշ խո աշի գամովա ռո մագալիտատ օպոզիցիիդան իքնեբա նախիվարի պոլիտիկուրի սպեկտրի դասաճերի իսեթի սադ գադամաքս գացո արա մայց արցամ Ramli şöyle bak, çünkü birazsa medya size zalladıpsa bolidi kose. Aksabar ya siz kli samar his standart epsa. Tamet sadet, evet kud. O da magas kaygı etkibit. Siz kli samar standart epsa, itra arıv da morgoshi amrat kwa. Morgoshi ya roy kos samar tebri standart ita. Sajeri akamde dayjer de neyesem goniye. Çeyim bre rugati bay. Sararis magram asi ikne boda. Magram arsebop siz kli samar thale, ta siz kli samar thas haks tavisim tkesi bolibi standart. Tunda günde bu desrom vigatsis magalitat kamonatkoms aqs mizezobrivi kavsheri shemdeg zaladobastan.
Xoda Morgoshia, Morgoshias praza arsebobs, sadats is moutsodebs. Ara ra risken. Ekhla tken unda daizrat sirtskhilias ofisisken. He tken amogiqebt Ara Nikamelian pirdapir. Nikamelian pirdapir moutsoda balamit shesulisken. Es khoda shemtkhova. Ik saubari iqo imisken ro khalkhi unda dazruliqo sirtskhilias ofisisken. Olgari moutsodebis garashe. Maseti milioni moutsodeba arsebobs. İmasan da qavşirebit ro magalitad aktsiis monatsilebi unda daizran kartuli otsnebis ofisisken magra mizezobrevi qavşiri tu arari am moatsodebasa da mere zaladoba shoris tu ar dgindeba rom am moatsodebas moqvas shemdeg zaladoba da am moatsodebis mizani iqo zaladoba no akha saertod logikas ari astenili asas tken ambot Paramız kevmne. Logik olarak hoşça gizliyat yasrınat. Logik olarak hoşça gizliyat yasrınat. Ay ham magalit smogi uqant. Nahet? Magalit smogi uqant. Magalit smogi uqant. Logik olarak yasrınat. Ha kamuqayı çem logikas. Magalit ad. İmarte ba aksiya parlamentan. Ta aksiy serterti organizatori. Açxadeps rom ekhlamda çavides xalqi kartuli otsnebis ofistan. Da mere ak viqatsebi zaladoben magalit ad pardi sarmadgelebs. İs moçodeba qavşirşiya zaladobastan. Ara, ra tkma unda. Martivad aris ak sakme. Sheleba yuristebi ara khart, magram logika kho gaqt kats. Sheleba yuristebi ara khart, magram logika kho gaqt. Nakhet, jo martiv konkreto case geobnebit. Samartal damtsoma organoema ar daijeres morgoshia. Da tkven gaqt imis, ase tvkat mtkitsebuleba rom unda daijerat ar daijeres. Sadece tam imarat, samartal damsa organı öbüs magram. Am ki tuhaf sonda gaz etkin basok. Dur samartal damsa organı öbüs ak tavuyanti argümente be. Tatkoyan ama sonda davu perispirat argümente be. Şeyizle bari koti yuriste be. Magram logika onda kondet bunu bruya. Ha logik olarak onda. Jo ay ha vergamı mı kavit? Marti logika zor vergamı mı kavit? Bin mi ağana şurat kopa? Ra şurat kopa mi ağana be? Armin Akhya mera metkhavit. Arus mes. Me ert rames getqvit. Ert rames getqvit ra. Ert rames getqvit. Ert rames getqvit da es seria eutoderis dasqnashits. Ert-erti mtavari vin sakartveloshi aghvebs polarizatsias. Արա սորը դուքեն մեդիա սաշոլեբեք։ Դա արբզար ուծոպ կացա։ Սեխը դե դուքեն, դուքեն խարդ հարակրիտիկուլի մեդիա։ Դուքեն խարդ հարակրիտիկուլի մեդիա։ Դուքեն խարդ հարակրիտիկուլի մեդիա։ Ռատքմա ունդա, ռոդիս արդագույ գմիա։ Արմարդո գմովտ արամետ աթիկացի արիս դաբատիմ დაგმობაზე კი არ არის საუბარი მარტო. აქ საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო მოქმედებს. ოღონდ სამართლებრივი სტანდარტია საჭირო. Და მე მარტივი მაგალითი მოგიყვანეთ, რაც ამტკიცებს იმას, რომ ისეთ რამეს ითხოვთ, რაც არ არის სამართლებრივი სტანდარტებთან შესაბამისობაში და ნებისმიერი ასეთი მე არ უნდა ვიყო, ვინც ამას განვიხილავ. მიდით სამართალდამცა ორგანოებთან და იყვანეთ იურისტები. Da samartebrivat imshelet sad sheizleba adamianis daqera samartebrivi standardit da sad ar sheizleba amaze mak saubar meti gerapers. Tore politikurat ratkomonda ve shemizlia ge ar valdebuli var daugmo nebismeri zaladoba jurnalistebse magram rodesas tken saubrot konkretul faktebse vigatsa iqo tu ara damnashave da ekutnis tu ara daqera ak samartebrivi standardi unda mokmedebdes amas geubnebodit mes gerapers. Dasagmobi ro iqo morgoshias mozodeba ეს არის ცალსახა, მაგრამ სამართლებრივი სტანდარტით მას ეკუთვნის თუ არა დაჭერა, ეს უნდა გაარკვიოთ სამართალდამცავ ორგანოებთან და იქ სამართალდამცავ ორგანოებს აქვთ საკუთარი პასუხი. Პოლიტიკური დაგმობა არ არის სამართალდამცავი ორგანოების საქმე. სამართალდამცავ ორგანოებს ევალებათ სამართლებრივი სტანდარტით ვიღაცა დაიჭირონ ან არ დაიჭირონ და თუ სტანდარტი არ არის დაგმაყოფილებული, ამ შემთხვევაში უბრალოდ ვერ დაიჭერენ, თორე ვინმეს კი არ ეხალისება ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც შეიძლება არაპოპულარულიც იყოს, მაგრამ სამართლებრივი სტანდარტი არის სამართლებრივი სტანდარტი. Մե არა ვარ ამბობი. Არ ვიცი რა შემთხვევაში უნდა ჩავსულიყავი საუბრობას ცივ ხასთან. Ხო კონკრეტული რაღაცა მოცემულობა იყო და ჩავიდა საუბრობას ცივ ხასთან გორდონი. ჩასვლა საჭირო არის და აი საუბრობას ცივ ხასთან ცხოვრებ. ამის მთელი ხელისუფლება დადის საუბრობას ცივ ხასთან. ვისაც
ჯერერთი აღმასრულებელი ხელისუფლება, არამარტო ჩადის. არამარტო ჩადის, მომისმენთ ერთსა. არამარტო ჩადის იქ. Problemებს უგვარებს მოსახლეობას, არის საუბარი სამინისტროებზე, უწყებებზე, მთელი ხელისუფლება არის ამას ჩართული. Და ეს აბსოლუტურად მთელი ხელისუფლებას თქვენ გონიათ იქ გაზი რომ მიდის და წყალი რომ მიდის და გზა რომ მიდის, თქვენ აკეთებთ ამას თუ ვინაკეთებს? ჩადიან, აბა პრობლემებს ხონდა გაეცნო. Თუ იქ როგორ ხდება გაზის მიყვანა და წყლის მიყვანა და გზის მიყვანა? Არა, ადგილზე არ ჩადიან. Миллионы визиტი არის იმ ტერიტორიებზე. Თქვენ არ ინტერესდებით უბრალოდ ამით, რატომ იცით? Миллионы პროექტი განხორციელდა სუსტად იმ ზონაში, მათ შორის. Gazi, წყალი, დენი და ასე შემდეგ, რაც მოსახლეობას აწუხებს. Ერთი არ გაგიშუქებია თქვენ ტელევიზიებში. Რატომ იცით? თქვენ კი არ გაინტერესებთ იმ ადამიანების პრობლემები. თქვენ გაინტერესებთ მარტო უბედურება ამ ქვეყანაში. აი, რაზე ჩავიდე ხა დღეს იქ, მითხარით? დღეს რაზე უნდა ჩავიდე იქ? როცა არის კონკრეტული უმრავლესობის ლიდერი და პარტიის თავმჯდომარე, რატო უნდა ჩავიდეს იქ, როცა რაღაც კონკრეტული საკითხი არ არის გადასაჭრელი? Iqo es tslebis cin gasajarovda, aris faktebi amastan dakavshirebit. Finansebs igebda es kompania, Biltis tsolze iqo gaformebuli es qualaferi, igebda sakhmetsebo byudzhetidan tanxebs. Და ამის სანაცვლოდ ის უწევდა სისხლიან რეჟიმს ლობირებას. ეს არის მარტივი კორუფციული სქემა და ძალიან სამწუხაროა, ხო? იმიტომ რომ ერთ-ერთი ევროპული ლიდერი იყო თავის დროზე და ის იღებდა კორუფციულ თანხებს იმისათვის, რომ საქართველოს შენარჩუნებულიყო ის უმძიმესი რეჟიმი, რომელიც ჰქონდა ჩვენ 2012 წლამდე. ეს ძალიან მძიმე ფაქტია და ამას უსვამთ ხაზს. რა თქმა უნდა, ჩვენთვის უკეთესი იქნებოდა დღეს გუშინვე მიგვიღო კანდიდატის სტატუსი. რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა უკეთესი, მიუხედავად იმისა, რომ მატერიალური ფინანსური თვალსაზრისით ეს არ იძლევა რაიმე ახალ პრივილეგიებს. ფაქტები მოგიტანეთ ამასთან დაკავშირებით, დანარჩენი არის სიხალბე და სიცრუე. ეს იქნებოდა რა თქმა უნდა კონკრეტული პოლიტიკური დამატებითი ნაბიჯი წინ, რომელიც უნდა გადავდგათ მაგალითად 6 თვეში ან 1 წელიწადში, როცა იქნება, ხო? მომავალ წელს განიხილება კიდევ ერთხელ ეს საკითხი. Ჯობდა დღეს ვიდრე 6 თვეში ან 8 თვეში, როცა იქნება, არ ვიცი, თუმცა ეს არის პროცესი. Процесы გრძელდება, ჩვენ გვესმის, რომ ევროკავშირის წევრობამდე ძალიან ბევრი წელია გასავლელი, ხო? მაგალითად უკრაინაზე თქვეს, რომ 15 წელი მინიმუმ დაშირდება ევროკავშირში მის გაწევრიანებას და სტანდარტული პრაქტიკაც ეს არის, ხო? ან 15 წელი მინიმუმ ჭირდება ხოლმე გაწევრიანებას ბოლო დროის პრაქტიკას თუ შევხედავთ, ხო? ბალკანეთის ქვეყნებსა და შემდეგ. ანუ 15 წელი დაახლოებით არის წინ ევროკავშირში გაწევრიანებამდე, იმედი ეს იქნება უფრო ადრე, რა ვიცი, თეორიულად შეიძლება მოხდეს, არ ვიცი, 7 წელიწადში, 8 წელიწადში, მაგრამ სტანდარტული პრაქტიკა არის ის, ბალკანეთის მაგალითი ამას აჩვენებს, რომ როგორც ესე ჭირდება 15 წელი დაახლოებით მინიმუმ ევროკავშირში გაწევრიანებას, ხო? მაგალითად 2008-12 წლებში გახდნენ ბალკანეთის ქვეყნები კანდიდატები და დღემდე ისინი ელოდებიან გაწევრიანებას. სერბეთს არის რაღაც წინასწარი მონახაზი, რომ შეიძლება 2 წელიწადში მიიღოს, ანუ 14 წლის თავზე კანდიდატის სტატუსის მიღებიდან. ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ბევრი რამ გვაქვს ისედაც გასაკეთებელი. გრძელდება ეს პროცესი ჩვეულებრივად. წამოგვეწევა, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსიც, წამოგვეწევა ოფიციალური მოლაპარაკების დაწყებაც გაწევრიანების შესახებ და არის გრძელი გზა, რომელიც ერთად უნდა გავიაროთ, ხო? ეს არის, რა თქმა უნდა, მათ შორის რეფორმების გზა, უამრავი რამ არის გასაკეთებელი. გვაქვს ძალიან დიდი დოკუმენტი, ხო? ეს არის ასოცირების დღესასრიგი. გარდა იმ 12 პუნქტისა, რაც არის მოცემული ევროკომისიის დასკვნაში, არის უამრავი სხვა პუნქტი, რაც გვაქვს ჩვენ შეასრულებელი, მათ შორის ეგრეთ წოდებული ევროკავშირის აკის მიხედვით არის კონკრეტული ვალდებულებების შესასრულებელი და არის სხვადასხვა რეფორმა, რომელიც არის განსახორციელებელი. ეს არის გრძელი გზა, რომელიც უნდა გავიაროთ. ჩვენ გვაქვს უკვე სერიოზული წინსვლა ევროინტეგრაციის მიმართულებით, რაც მხოლოდ ჩვენ ხელისუფლებას უკავშირდება, ხო? ოთხი მთავარი ნაბიჯი. ეს არის ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, ეს არის DCFTA-ს ხელმოწერა, ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია და ახლა უკვე ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად აღიარება. ეს ოთხი ნაბიჯი გადაიდგა სწორედ ჩვენი ხელისუფლების პირობებში. მეხუთე ნაბიჯიც აუცილებლად გადაიდგება უახლოესი
ეს მომავალში ეს არის კანდიდატის სტატუსი და მეექვსე ნაბიჯის ამას ეს ძალიან მალე მიიღება ეს არის ოფიციალური მოლაპარაკების დაწყება გაწევრიანების თაობაზე მეორე არის უკვე მეშვიდე ნაბიჯი ევროკავშირის წევრობა რასაც შეიძლება არ ვიცი მედია დაჭირდება 7-8 წელიწადი უარეს შემთხვევაში დაჭირდება ალბათ სადღაც 14-15 წელიწადი ჩვენზეა დამოკიდებული საბოლოო ჯამში მთლიანად საზოგადოებასა მათ შორის ის თუ რა ტემპებში წავალთ ჩვენ წინ ევროკავშირისკენ თავარია რომ საზოგადოების განწყობა არის ძალიან მყარი და მე მგონია რომ გუშინდელი განცხადებები მათ შორის ევროკავშირის ლიდერების მხრიდან ამ განწყობას კიდე უფრო მეტად შეუწყობს ხელს. ხო მოსახლეობის 95% მხარს უჭერს ევროინტეგრაციას. გუშინ ჩვენ მოვისმენთ ევროპელი ლიდერების მილოცვა სტატუსის აღიარებასთან დაკავშირებით, პერსპექტივის აღიარებასთან დაკავშირებით და ეს რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს დადებითი განწყობის შენარჩუნებას ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ პირობებში, ჩვენი ხელისუფლების პირობებში დაახლოებით 10-15% გაიზარდა ევროკავშირის მიმართ მხარდაჭერა საზოგადოებაში. Та есть არის იმის დამსახურება რომ ხალხი ხედავს რეალურ პერსპექტივას ხელშესახების შედეგები ქონდა ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და რა თქმა უნდა მიმართულებით გაგრძელდება მუშაობა. ეს ხო ირაკლი კობახიძის ბრიფინგი, სადაც მან გუშინ მიღებული ისტორიული გადაწყვეტილება შეაფასა და ასევე ევროინტეგრაციის გზაზე გადაწყვეტილება წინ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასა. მან ირაკლი კობახიძემ ქართული ოსნების თავმჯდომარე მედის მიერ დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება უკვე რეკლამის შემდეგ, უკვე ნატა მახვილაძესთან და მის სტუმრებთან ერთად მე კი ორ შაბათამდე გავშვებებით ნახვა. დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის. Პოლიტიკური შერიგების დასაწყისი ხელისუფლება კონსტრუქციული დიალოგისთვის მზადაა და პოლარიზაციის დასრულებისთვის ოპოზიციისგან შემხოდრ ნაბიჯებს ელოდება. მზაობა გვაქვს ოპოზიციასთან თამაშის გარკვეულ წესებზე შეფთახვდეთ. პრემიერ-მინისტრმა ამის შესახებ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. მართველი გუნდი პირობას დებს, რომ ევროპული დავალება უმოკლეს ვადებში შესრულდება, თუმცა ამას ორივე მხარის კეთილი ნება სჭირდება. ევროპული პერსპექტივა აღიარებულია და დასავლელი პარტნიორები ქმებით ნაბიჯებს ელოდებიან. ევროკავშირის წევრობის სტატუსისთვის კი პირობების შესრულება, როგორც ჩანს, განსხვავებულად აღიქმება. რადიკალების ნაწილი ისევ აქციებს აანონსებს და სოციალურ ქსელში მოლოტოვის კოქტეილების რეცეპტებს ტირაჟირებს. პოლიტიკური სიმულაციების ფონზე კი საქართველოს მოსახლეობის 85%-ისთვის ევროკავშირში ინტეგრაცია საქართველოს უალტერნატივო მომავალია. რა პასუხი აქვს მათთვის ხელისუფლებას? ჩვენს შეკითხვებს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხელ სარჯველაძე უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო მიხელ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით და თქვენ მაყურებელს მივესალმები. დასავლელი პარტნიორები ერთხმად თანხმდებიან, რომ საქართველოსთვის ისტორიული დღეა ფაქტობრივად და საქართველოსგან ელიან ჩამოთვლილი რეკომენდაციების ზედმიწევნის შესრულებას. დღეს ქვეყანაში საამისო მზაობა არის, როგორ ფიქრობთ, და რესურსი არის ამისთვის? ისიც რატომ გეკითხებით, პირველი პუნქტი რეკომენდაციებში არის დეპოლარიზაცია. როგორ ნაწილდება ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა? მოვისმინეთ დღეს პრემიერისგან, რომ ხელისუფლება მზად არის შემხვედრი ნაბიჯები გადადგას და ერთად შეასრულონ ეს ნაკისრი ვალდებულება. გაიზიარებს თუ არა ამ პასუხისმგებლობას ორივე მხარე, მაგალითად რადიკალური ფრთა? კი, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მნიშვნელოვანია მართლაც, რომ ამ თემაზე დისკუსია წარიმართოს, რომ საზოგადოებაც ძალიან კარგად ხედავდეს უბრალოდ რა გეგმა გვაქვს შესასრულებელი, რა საქმეები გვაქვს განსახორციელებელი, საიბისოთ, რომ ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ქართველი ხალხის ნებას წარმოადგენს ევროპა, ევროინტეგრაცია საზოგადოდ, ამ მიმართულებით რომ წინაღობები არ შეიქმნას და ყველას კარგად უნდა ესმოდეს ამ შემთხვევაში, ვინ რაზე იღებს პასუხისმგებლობას. სხვა შორის ამას წინათ ძალიან მოსწრებულად შენიშნა ჩემმა ერთმა კოლეგამ, რომ 11 ნახევარი რეკომენდაცია გვაქვს შესასრულებელი ხელისუფლებას და ნახევარი რეკომენდაცია შესასრულებელი ოპოზიციას, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ნახევარი რეკომენდაციის შესრულებაზე მაინდამაინც პასუხისმგებლიან განწყობას ოპოზიციის მხრიდან ჯერჯერობით ვერ ვამჩნევთ. მიუხედავად ამისა, ძალიან კარგად გვესმის, რომ ერთმანეთზე გაბრაზების დრო არ არის და ერთმანეთში ერთმანეთისთვის ჯინში ჩადგომის დრო და ამიტომაც აბსოლუტურად დროული და პასუხისმგებლობით გარმსჭვალული იყო პრემიერ-მინისტრის, პარტიის თავმჯდომარის და
ჩვენი ზოგადად საზოგადოდ ამ ხელისუფლების შეთავაზება ოპოზიციას რომ რეალურად დაიწყოთ თანამშრომლობა. თუმცა აქვე მინდა ვთქვა და სინანულით გავიხსენო მაგალითად დაკარგული პერიოდი, როდესაც ამ მოწვევის პარლამენტს ძალიან დიდი დესტრუქცია და ობსტრუქციაც იმავდროულად მოუწყო რადიკალურმა ოპოზიციამ, გახსოვთ თქვენ დამონათება მაგალითად არაერთი სხვა პოლიტიკური შედარებით მცირე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებისა პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, მერე შემდგომ ძალიან დაგვიანებით შემოსული ნაციონალური მოძრაობა და სხვა. ამას ვიმეორებ, რომ არ ვამბობ ამაზე, როდესაც საუბრობ, არ ვსაუბრობ ამაზე, როგორ ნიშნის მოგებით, ან ვინმესთვის რაიმე ზედმეტად შეხსენების მიზნით. უბრალოდ მინდა, რომ ყველამ კარგად გავითავისოთ, უბრალოდ ვის რა პასუხისმგებლობა გვაქვს, ვის რა გვევალება და შესაბამისად ყველამ ჩვენ-ჩვენი წილი პასუხისმგებლობა ავიღოთ საკუთარ კისერზე, საიმისოთ, რომ რეალურად გადავდგათ ნაბიჯები, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას უკვე შემდგომი ეტაპის ნაბიჯები გადავდგათ ევროინტეგრაციის მიმართულებით. ხოლო აი მთავარი ალბათ აქ რაც ასევე ყურადღებას იპყრობს, როდესაც დღევანდელობაზე ვსაუბრობ და ვსაუბრობთ ოპოზიციის მზადყოფნაზე, რომ რეალურად დეპოლარიზაციის მიზნით ნაბიჯები გადადგან, არ დაგვავიწყდეს, რომ ბოლო ხანებში მაგალითად მოსახლეობას სთავაზობენ მოსაზრებას, რომ თითქოს და საქართველოს აქვს უკუსლა ევროინტეგრაციის მიმართულებით. განა ეს არ არის პოლარიზაციის გაღრმავება, როდესაც რეალურად ის რაც გვაქვს სახეზე, როდესაც ურსულა ფონ ლაიერ ან ნებისმიერ ლიდერი ამ შემთხვევაში ევროპული სტრუქტურებისა საქართველოს ულოცავს უზარმაზარ წინ გადადგმულ ნაბიჯს ასეთ ფონზე, როდესაც ხედავთ, რომ ოპოზიცია ცდილობს მოსახლეობა მოატყუოს და უთხრას, რომ თითქოს და ამ საქართველოს აქვს უკუსლა ევროინტეგრაციის მიმართულებით. ეს ხო სიცრუის შეთავაზებაა, ეს ხო კვლავ გაგრძელება იმ დესტრუქციული რიტორიკისა, რომლითაც გამოირჩევა მაგალითად ნაციონალური მოძრაობა. სწორედ ამ დესტრუქციულ რიტორიკაზე მინდა გითხრათ, ბატონო მიშა, მას შემდეგ რაც გაიმართა საგანგებო ბრიფინგები როგორც პრემიერის, ასევე პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, საკმაოდ უხამსი გამონათქვამებია რადიკალების მხრიდან, ასევე მართველი გუნდის მისამართით, პრემიერის, იგივე პარლამენტის თავმჯდომარის მისამართით. ფაქტობრივად ისინი დესტრუქციულ ქმედებებს პირდაპირ ეთერში, ლაივში აანონსებენ. როგორ ფიქრობთ, თუნდაც ის აქცია, რომელიც არის დაანონსებული, შესაძლოა გრძელვადიანი გახდეს და უფრო, ასე ვთქვათ, მწვავე ხასიათი მიიღოს ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვნახეთ დაანონსებული პირდაპირ ეთერში ნათქვამი სიტყვებით, რომ ხელისუფლება უნდა წავიდეს. მესმის. საქმე რაშია, იცით? მოდით აი ანალიზი რო გავაკეთოთ, მცირე ანალიზი ამ შემთხვევაში, დავრწმუნდებით, რომ ასეთი დამოკიდებულება ეს არის ერთგვარი სასოწარკვეთილების ნიშანი, რომელშიც ჩავარდა უბრალოდ ოპოზიცია და გეტყვით რატომ. 20 ივნისს რეალურად ერთგვარი ნახეთ როგორი იყო მათი დამოკიდებულება. ის საერთოდ ჩამოცილდნენ, თითქოს ისინი არ იყვნენ ორგანიზატორები ამ აქციისა და შესაბამისად რაღაცნაირად დისტანცირება მოახდინეს და მხოლოდ ეს იყო წინაპირობა, რის გამოც ბევრი გულანთებული ადამიანი და რეალურად გულწრფელად ამ ქვეყნის გულშემატკივარი ადამიანი, ევროინტეგრაციის გულწრფელად გულშემატკივარი ადამიანი გამოვიდა რუსთაველის გამზირზე. მაგრამ ნახეთ შემდგომ რა ვიხილეთ. ოპოზიცია, რომელიც აბსოლუტურად დესტრუქციულია და რომელიც რეალურად არა ევროპულ საქმეს, არამედ საკუთარ საქმეს იკეთებს ამ შემთხვევაში, მათი მხრიდან ნახეთ მცდელობა, რომ აი ამ კეთილსინდისიერად გამოხატვის მსურველი ადამიანების სიმრავლე შეეცადნენ ეს ხალხი, რომ ჩაეყანებინათ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესების სამსახურში და ეს იყო ნამდვილად ცუდი მოსასმენი და ცუდად საყურებელი. ახლა როდესაც ხედავენ, რომ თან მოლოტოვის კოქტეილებზე საუბარი, თან ასეთი უხამსი რიტორიკა და ყველაფერი ეს, რომ არათავსებადი იქნება ამ შემთხვევაში აი იმ ადამიანების გულწრფელობასთან, რომლებიც გულწრფელად თვლიან, რომ მშვიდობიანი ფორმით უნდა გამოხატონ და ევროპას უნდა გააგონონ ხმა საქართველოდან, ამათი ეს არათავსებადი იქნება უბრალოდ ერთმანეთთან, ასეთ დროს მათ უდგებად ბუნებრივია გარკვეული პრობლემები მათ შორის ადამიანების შეკრებასთან დაკავშირებით და ბუნებრივია ეს გიწვევს რა თქმა უნდა მათ სასოწარკვეთას და შესაბამისად აი ესეთი რადიკალური ფორმების კვლავ განახლებას. რა თქმა უნდა, ისინი პრევენციის რასაშუალებები არსებობს ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან, რომ მოხდეს რაიმე სახით განეიტრალება, თუნდაც მსგავსი სიმძაფრის, თუნდაც ამ მოწოდებების. პირველი ალბათ
პირველი ალბათ იქნება თვითონ პრობლემის გაშიშვლება, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმ თვალსაზრისით, რომ ადამიანებს კარგად უნდა დავანახოთ, რომ ასეთი შეთავაზებები, რასაც დღეს ოპოზიცია მათ სთავაზობს, უბრალოდ მიუღებელია და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის რეალურად ჩვენი ქვეყნის მტრების სამსახური. ნებსით თუ უნებლიეთ პირდაპირ რომ ვთქვათ, ამ ოპოზიციის მხრიდან, რომელიც დღეს მხარს უჭერს ქვეყნის დესტაბილიზაციას და რაღაცნაირად ქვეყნის ნორმალური განვითარების კალაპოტიდან ამოგდებას. ეს ძალიან ცუდი საქმეა, ძალიან ცუდი სამსახურია და ერთადერთი, ვისაც ეს შეიძლება აწყობდეს, ეს არის ჩვენი ქვეყნის მტრები, ვისაც აწყობს, პირდაპირ ვამბობ, რომ ქვეყანაში იყოს დესტაბილიზაცია, ქვეყანა აირიოს, როგორც ასეთი. ეს არ წარმოუდგენლად ცუდ რამეს სთავაზობენ, მარტო იმიტომ, რომ უნდათ ამ გზით ხელისუფლებაში მოსვლა. ეს ძალიან ცუდი საქმეა. ამიტომ ამაზე ღიად საუბარი, ამის პირდაპირ თქმა, ყველაფრისთვის თავის სახელის დარქმევა რეალურად არის, რა თქმა უნდა, ერთგვარი პრევენციის საშუალება. თუმცა რასაკვირველია, იმავდროულად გვახსოვს, რომ ამან ხელი არ უნდა შეუშალოს ნორმალური პოლიტიკური პროცესის წარმართვას და განვითარებას და საამისოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ მხარეს უკვე ყველაფერი ვართ, ვალდებულნი ვართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმისთვის, რომ იმდენად არ გაიხლიჩოს პოლიტიკური პროცესი და ასე ვთქვათ პოლარიზება კიდევ უფრო მეტად არ გაღრმავდეს, ამისთვის აუცილებელია, რომ კონსტრუქციულობის ყველა აბსოლუტურად ყველა რესურსი იქნას გამოყენებული. ოღონდ ეს მინდა ყველამ კარგად გაიგოს, რომ მხოლოდ ჩვენზე ეს ვერ იქნება დამოკიდებული, რომ ჩვენ შევთავაზოთ, მაგრამ ეს იყოს წინასწარ გამორიცხული. ეს ბევრი რამ დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, მეორე მხარის კეთილგანწყობაზე. აქ ცალმხრივად პროცესი ვერც ერთ შემთხვევაში ვერ წარიმართება. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერ გავექცევთ. ბატონ მიხეილ, გასაგებია, ასე ვთქვათ, შეთავაზება ოპოზიციის მისამართით, მაგრამ ოპოზიციასთან დაპირისპირების ფონზე ფაქტობრივად ახალი ფრონტი გახსნა პრეზიდენტმა. ეგრეთ წოდებული ვეტოს დადება, მწვავე შეფასებები მმართველი გუნდის მისამართით, მისი პოზიციონირება და თუ ვნებავთ ერთგვარად პოლიტიკური კეკულცობაც ევროსტრუქტურებში. როგორ წარმოგიდგენიათ კომუნიკაციის გაგრძელება საკანონმდებლო აღმასრულებელ ხელისუფლებასა და პრეზიდენტს შორის, ანუ მომდევნო 6 თვის განმავლობაში, ამას ვგულისხმობ. იცით, გულწრფელად რომ გითხრათ, ალბათ კი გეთანხმებით, რომ ასეთი ნაბიჯების გადადგმა და ასეთი რიტორიკა რეალურად მაინდამაინც პოზიტიურ წვლილს ვერ შეიტანს იმ მიმართულებებით, რასაც ქვია ამ შემთხვევაში აი ამოცანების შესრულება, რომელიც ევროინტეგრაციის გზაზე გვაქვს დასახული, მაგრამ რაღაცნაირად უნდა შევძლოთ პირდაპირ, რომ ვთქვათ, იმიტომ რომ სხვაგვარად ვერც ერთ შემთხვევაში ვერ დავდებთ ამ შემთხვევაში სარისკოდ ქვეყნის ევროინტეგრაციას. ამიტომ რაღაცნაირად ეს უნდა მოახერხოთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს, რა თქმა უნდა, პოზიტიურ წვლილს ამ პროცესში ვერ შეიტანს. მაგალითად, ეხლა ბოლოს რაც მოვისმინეთ, აი ვეტო რაც არის წარმოდგენილი, სიმართლე გითხრათ, მე ველოდებოდი და ასეთი კომენტარიც გავაკეთე, რომ წინასწარ შეფასებისგან თავი შევიკავე, მაგრამ თქვი, რომ ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ მას შემდეგ, რაც გავეცნობი, რა იქნება ის მოტივირებული შენიშვნა. ვეტო არ არსებობს კონსტიტუციით განსაზღვრული, ეს არის მოტივირებული შენიშვნა. მოტივირებული შენიშვნა რა იქნებოდა, ამაზე იყო დამოკიდებული, მაგრამ როდესაც კითხულობ დოკუმენტს, რომელსაც ქვია მოტივირებული შენიშვნა, მაგრამ იქ შენიშვნა არ წერია, ეს ცოტა ცუდად ახსაქმელია, იცით, აი რეალურად ეს ნიშნავს იმას, რომ იქ სადაც სამართალი უნდა ფიგურირებდეს, ყველაფერი გადატანილია პოლიტიკურ მიზანშეწონილობაზე, პოლიტიკურ გემოვნებაზე და ასე შემდეგ, და ეს არ არის კარგი პროცესი. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, აღრმავებს, გარკვეულ ართულებს, ასე ვთქვათ, მოცემულობებს, მაგრამ მიუხედავად ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, კონიუნქტურისა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებულნი ვართ, რომ თანამშრომლობა შევძლოთ, მოახერხოთ და შესაბამისად ამ თანამშრომლობას წმინდა პრაგმატული მოტივებიდან გამომდინარე კონდეს, ასე ვთქვათ, ეფექტიანობა მაღალი. ამ შემთხვევაში იგულისხმება ის, რომ რაღაცა ღირებულებების სისტემაზე, რაღაცა პრინციპებზე, რაღაც საერთო თამაშის წესებზე უნდა შევთანხმდეთ და შესაბამისად ამას განუხრელად დაცვა უნდა მოვითხოვოთ ყველა პოლიტიკური აქტორისგან, მათ შორის, რა თქმა უნდა, პრეზიდენტისგან, მათ შორის, რა თქმა უნდა, ოპოზიციისგან და მათ შორის საკუთარი თავისგან. იმედია პოლიტიკურ აქტორებს შორის ღირებულებების ირგვლივ მოხდება შეთანხმება და თანხმობაც. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. ახლა კი მივესალმები ჩემს მეორე სტუმარს, ანალიტიკოსი ლევან ნიკოლაიშვილის შემოგვიერთება. ბატონ ლევან, დასავლელი პარტნიორები ამბობენ, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი და ერთგვარად ისტორიული დღე საქართველოსთვის. ექსპერტთა ნაწილი საუბრობს
შემდეგ ვითარებაზე, რომ არ არის გამორიცხული, რომ გლობალურ მოთამაშებს შორის შესაძლოა რაღაც სახის გარიგება მოხდა და არ შეეხნენ კავკასიას, ანუ უცვლელად დატოვეს ვითარება. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რაიმე სახის რევერანსი იყო რუსეთის მისამართით? Რა თქმა უნდა, ასეთ ვერსიას აქვს არსებობის უფლება, ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, თუ გავიხსენებთ საფრანგეთის პრეზიდენტის მაკრონის განცხადებას გეოგრაფიასთან დაკავშირებით და გეოპოლიტიკურ სიტუაციასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ შესაძლოა იყო რაღაც სახის, მოდით ასე დავარქვათ, ფარული გარიგება თუ არა მოლაპარაკება მაინც იმის თაობაზე, რომ რუსეთი კიდევ ზედმეტად არ გააღიზიანონ. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მიუხედავად უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებებისა და საბრძოლო მოქმედებისა, რასაც უზარმაზარი მსხვერპლი მოყვა, მაინც ვერ ხდება რუსეთთან იმიზნის მიღწევა, რაც თქვა დასავლეთთან უკრაინას უნდოდა. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თქვა იგივე ხდება ყოველდღიურად ენერგო რესურსების შესყიდვა რუსებისაგან, სწორედ ევროპული ქვეყნების მიერ, სწორედ იმ რუბლების მიხედვით, რაც პუტინს ესე აინტერესებდა. ამიტომ არ გამორიცხავთ, რომ ეს შესაძლოა ყოფილიყო ერთგვარი გარიგება, ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, მოდით კავკასიაში ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ რუსეთი არ გავაღიზიანოთ. ამიტომ შესაძლოა ესეთი ვერსიაზე ჩვენ ვიფიქროთ. რა თქმა უნდა, ეს ეჭვები არის ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა პარამეტრებით უფრო ვიმსახურებდით კანდიდატობას, ვიდრე თქვათ მოლდოვა და უკრაინა. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არც ის არ უნდა გამორიცხოთ, რომ ეს ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ და შევძლოთ, რომ კარგ ფორმაში შევიდეთ, იმისათვის, რომ ყველა რეკომენდაცია იმის მიხედვით, რომ რამდენად სამართლიანი არიან ისინი, შევასრულოთ და დავამტკიცოთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ამბლად ევროპული აზროვნების ადამიანები ვართ. ცალკეული ევროპარლამენტარები ხაზს უსვამენ, რომ ერთად უნდა იყოს სამივე ქვეყანა, ანუ ტრიო, თუ საბოლოო გადაწყვეტილებით, თუნდაც 6 თვის შემდეგ, მაგალითად საქართველო განსხვავებულ მდგომარეობაში აღმოჩნდა მოლდოვასა და უკრაინასგან განსხვავებით. როგორ ფიქრობთ, ეს რა სიგნალი იქნება ევროპისგან რუსეთისთვის, რომელსაც ისედაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ნაწილი და ლეგიტიმურად თუნდაც ეხლაც ისმის შეკითხვები მიმდინარე აქციასთან დაკავშირებით და რაღაც პარალელები ივლება, რომ შესაძლებელია ის ფინანსდებოდეს რუსული ფულით? ხო, ეს კიდევ ერთი საინტერესო მომენტი გახლავთ. პირველ რიგში მე არ დავეთანხმებოდი მოსაზრებას, რომ ჩვენითად უნდა ვიყოთ ამ გზაზე, რა თქმა უნდა პოლიტიკურად და ზოგადად შესაძლებელია, მაგრამ სხვადასხვა სიტუაცია აბსოლუტურად სამივე ქვეყანაში, უკრაინაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მომიმდინარეობს და როდის დასრულდება არავინ არ იცის, ჯერჯერობით ეს ესეა. მოლდოვა ესეთ წევრი ქვეყანა და ცოტა უცნაურიც არის, რომ მან მიიღო კანდიდატის სტატუსი. რაც შეეხება საქართველოს, არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ თუ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ისე, რომ გადავდგოთ ნაჯბიჯებს უფრო კარგად და უფრო ეფექტიანად, შესაძლოა ჩვენ უფრო მადლ მივახციოთ იმ სასურველ მიზანს, ვიდრე მოლდოვა და უკრაინამ. ამის რამოდენიმე მაგალითი ჩვენ გვახსოვს იგივე ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, იგივე ვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ხელშია ეს ყველაფერი და ჩვენზე არის დამოკიდებული. მაგრამ ჩვენზე როცა მივიძახი, მთლიანად საზოგადოებაზე, ხელისუფლებას და ოპოზიციასაც გულისხმობ. მაგრამ თუ კი ოპოზიციის რაღაც რადიკალურ მთას ექნება განსხვავებული მოსაზრებები მასთან დაკავშირებით, თუ როგორ განხორციელდეს რეკომენდაციები, რა თქმა უნდა გარკვეული მცირე, მაგრამ პრობლემები მაინც შეიქმნება. ფაქტია, რომ აქვს, იმიტომ რომ აქცია არის დაანონსებული საკმაოდ მწვავე მოთხოვნებით, ფაქტობრივად გადადგომის მოთხოვნით. გარდა ამისა, თქვენ სტატუსს კითხულობდი სოციალურ ქსელში და საუბრობდით რაღაც ვერსიებთან დაკავშირებით. რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს? საქმეც იმაშია, რომ რაზეც საუბრობდით, მაგალითად თუნდაც გიგა მაქარაშვილთან მიმართებაში. კი ბატონო, საქმეც იმაშია, რომ ჩვენ ხა ფაქტებით საუბრობთ, ხო? საუბრობთ. დიახ, რა ფაქტები? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ერთი რამ, რომ როდესაც ერთია, რომ აქცია ეხება იმას, რომ ხარდაჭერა გამოხატოთ ევროპული ღირებულებისათვის, ხარდაჭერა გამოხატოთ იმისათვის, რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის ჯერ წევრობის კანდიდატი და შემდეგ წევრი, ეს სხვა არის. მაგრამ როდესაც მოთხოვნები ჟღერდება იმ ფონზე, რომ როდესაც რეკომენდაციებში წერია, რომ დეპოლარიზაცია, ანუ ნიშნავს იმას, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა შეძლოს ერთიანად დასდნენ, მოილაპარაკონ თუ რა გააკეთონ ქვეყნისთვის სასიკეთოდ, ჩვენ ვხედავთ რადიკალურ მთას, რომელიც იმუქრება, სად რამელიც არსად არ წერია ქვეყნის ხელისუფლების გადადგომის მოთხოვნით და არა მარტო მოთხოვნით, არამედ გარკვეული ძალისმიერი მეთოდებით ამის განხორციელებით. გვავიგეთ ჩვენ გარკვეული მოწოდებები, რომ მოლოტოვის კოქტეილების მომზადების შესახებ შევარდეთ, გადავკეტოთ, დავანგროთ და ასე შემდეგ. ასევე არცთუ ისე დიდი ხნის წინ გაჟღედა ინფორმაცია ერთ-ერთ ოპოზიციონერზე, ელენე ხოშტარიაზე, გახსოვთ ალბათ, რომ
გარკვეული რუბლების მიმოქცევა მოხდა მოსკოვიდან საქართველოში და მან ვერ მოიტანა ჯერჯერობით ვერავით არის დამადასტურებელი საბუთი რომ ეს მართლაც მისი წინაპრების ერთგვარი ჰონორარი არის. იმ დროს როდესაც აქციას აანონსებს სიცხვილია როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი წინადგეს მისი ერთ-ერთი ლიდერი მაკარაშვილი ყიდლობს ბინას. პარალელურ რეჟიმში ითხოვენ აქციის დასაფინანსება და საორგანიზებად მოქალაქეებისგან ფულის ჩარიცხვას. ეს ყველაფერი თავისთავად ცხადიათ ვადებს ძალიან სერიოზულ ეჭვებს რომ აქცია არ ემსახურება იმას რაც ზოგადად არის ნათქვამი რომ რა მიზანითაც უნდა მეიყვანონ იქ ადამიანები სულ სხვა მიზნებს შეიძლება ემსახურებოს და დღეს ჩვენ საღამოს ვნახავთ კიდეც როგორი განწყობი და როგორი შემართებითი იქნება გამოსავალი რა შეიძლება იყოს ბატონო ლევან გამოსავალი ამ შემთხვევაში რა ძალიან მარტივი ორი პუნქტი არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ ერთი მოქალაქეებისგან რომელსაც შეუძლია გამოხატონ თავიანთი ნება და სიტყვა და თავისუფალი სიტყვა ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით როგორ კანონს არ უნდა გადაცდნენ და მეორე თუკი კანონ დარღვევა იქნება ხელისუფლებამ უნდა იმოქმედოს შესაბამისად კიდა კიდევ ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე რომ ერთი არის აქციაზე მონაწილე ადამიანები და მეორე არის სახელმწიფო ეროვნული ინტერესები და ასევე მოქალაქეების სიმშვიდე არავის არ უნდა ქონდეს ამ ქვეყანაში უფლება რომ ერთი ჯგუფის სასარგებლოდ გადაწყვიტოს არეულობა ქვეყანაში იმისათვის რომ ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში და მთლიან დესტაბილიზაციას შეუწყონ ხელი მით უმეტეს ძალიან კარგად გვახსოვს ყველას რომ არაერთჯერ რუსეთის მხრიდან ყოფილა მსგავსი სცენარების განხორციელების ცდელობა და თუ ვინმეს ინტერესებში ჯდება დღესდღეობით საქართველოში არეულობა ისე და ისე რუსეთი არის და თუ კი ვინმე რუსეთის ამ სცენარში ჯდება ცხადია ჩვენ უნდა ვივარაუდოთ იმის თაობაზე რომ ისინი ამ გეგმის შემსრულებლები არიან რაც შეეხება ხელისუფლებას ხომ კიდევ ერთხელ ძალიან მარტივ რამეს შევხედოთ რაც ეს ხელისუფლებაა სათავეში ჩვენ ომი არ ქონია და შვიდი ცხოვრების საშუალება გვაქვს და მეორე ხელისუფლებასაც სერიოზული ვალდებულება აკისრია იმასთან დაკავშირებით რომ ეს რეკომენდაციები შეისწავლოს და დღეს მე მოვისმინე რამოდენიმე ოფიციალური პირისგან განცხადება რომ ისინი აპირებენ ბრიუსელთან დასწრენ გაიანონ ყველა ეს რეკომენდაციები შეჯერდნენ ერთობლივი მოქმედების გეგმაზე და იძლევიან პირობას იმისათვის რომ რაც შეიძლება მალე მიაღწიონ იმ შედეგებს რაც არის დასახული ევროკავშირის მიერ ეს მოდით ესე ვთქვათ რომ სერიოზული პასუხობა მაგრამ მარტო ხელისუფლებას არ უნდა დაეკისროს ეს პასუხობა პასუხობა უნდა დაეკისროს ყველას ვინც შეესწება ამ ყველაფერიდან გზიდან გადახვევას იმედია პასუხის მგებლობა გაინაწილებს ორივე მხარე და ზოგადად დღეს და მთელი ამ 6 თვის განმავლობაში ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე იმოქმედებენ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე გემშვიდობებით, მემშვიდობები მაყურებელსაც. მშვიდობიან უქმეებს გისურვებთ.